Marian, Marian, normal loc, ca aici de microfon, Marian. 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 Dar ce trebuie? Maria, microfon. Vreau să le pun informația. Uite, da, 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 Ai am samarțuino campania certele da usua Strasburgi sa sama. Este aris mtavari. Amitom. Rashi izleba ikos imaze samarțu. Rosu opili prezident. Skratzeli do marto dam provanas. A es. Misi ujahi, ihtis milionobit dolars, milionis ihtis, kharchos prosopis. Etnichka datsie tsoda. Etnichka datsie. Chveni sakhmetos imidji daziandes. Chveni reputatsia sheilakho, chveni sakhmetos. Da ara martuli partiis. Amtvar sakme ekheba chvens sakhmetos megovreb. Vins chven sakhmetos mizan mimartulat. Ebrzvis. Isar chveni kveqnis mtel Marian, cast sau de microfon. Ai scobit guare, dar ar găbi orice în țară să niște nu știu. Snobili guare, nu știu. Spovă de jură, tăgete pe comentarii. Isini, chartul meu, ai am corupțiu, campania și da, e să zic, cu ehnis, ținar de bimartuli, motorul campanii. Am asahin, nu dau orcot, nu vorbim. Magram, mi-i da ertit cu aia. Am simatis, microfon, nu știu care să zic, vera vin, vera și ținar, vera certin. Atelul milion dolari, a sa uita farge sa da si nu sojah ma, spa si urski cuvenu da usot cuven, sa ida naus, as milion zmeti coneva, sa da si nu de das magari. Sa ida pinas de bugas rava, sa ida pinas de ba, a is bravo milion iani, anti sa cuvenu cuvenu campani. Ico da usot cuven stove, sa to maru sot, am pit cuvs, sa ida pinas de ba, sa ida naus, sa ra declare boli, milion ebi, dar atom harjave. Sa chem tipul sinande, într-o campanie și am milioane. Să nu vedem. Ucrainii sunt interesi, dar ucrainii sunt radase, nu trebuie. Săi tot mi-mi da gal euro, am de medicină, mi-i tot dau sigurul. Sacru religia, să zic, tam au bine de lini, rusa, vom și în copii, care suple. Islis, da dros, hargeos, cargeos, ertet criminalze, romelit simuliantobit, asipat,
ეს სოფლიოს სტილობს თავს მოახვიოს საკუთარი ძალიან ბევრი ვითომი იგი მოწამლეს ძალიან ბევრი ტყუილი ვითომი იგი მოწამლეს აწამეს კლავე დასჯენ საერთოდ გაუგებარია და კითხვა მინდა დავსვარო საჯაროდ მომასე რა მომდის ისინი თვით ყოფნა საშუალება ეს ხომ არ ადასტურებს კიდევ ერთხელ ჩვენს მიერ მანამდე გაცხადებულ წარმოდგენებს კისებულებებს ხომ არ ამყარებს ეს ყველაფერი ეს თუნდაც მათი დაინტერესება სააკაშვილის თემით რომ სამწუხაროდ უკრაინის ხელისუფლება სააკაშვილის ჩამოსვლის დროს იყო ინფორმირებული მე ლოგიკური კითხვები მიჩნდება ამას რა თქმა უნდა ამყარებს ის ინფორმაცია რომელიც ჩვენს სამსახურებს ყოველ მიღებული ეს კისებულები რომელიც მოიპოვა გამოძიება იმასთან დაკავშირებით რომ მაგალითად როცა ჩამოვიდა სააკაშვილი შემოიფარა კონტეინერით მარიამ ჩვენი მიკროფონი არის დარგვია უკრაინაში ანალოგიურად გადაკვეთა უკანონო გადაკვეთა საზღვარი უკრაინის კანონმდებლობით საზღვრის კვეთა უკანონო ნიშნავს დანაშაულის ჩადენას კითხვა ისმის რატომ არ მოხდა დღემდე რაიმე რეაგირების მოხდა უფრო მეტის არა თუ რეაგირება და რატომ გამოძება და ის არამედ სააკაშვილი დღემდე პარტიმარის სააკაშვილი დღემდე იკავებს თანამდებობას მოხდები რჩეველი არის იგი უკრაინის პრეზიდენტის და ასე რომ კიდე ერთი უკური კითხვა მაქვს ყოფილი მინისტრის მოადგილი მოხდებით რომელიც ჩართული ყოფილი პირდაპირ აი ამ სამომგზავნის ეს ოპერაციაში კონტრაბანდული ვიზით რომ შემოაპარეს და სრული კოლაფსი გაიწვევს ჩავარდა სრული რატომ დააწინაურა ფრენის ხელისუფლება კონტრდაზვერვის მოადგილედ მას შემდეგ რა ჩვენ მათ წარუდგინეთ უკრაინ მხარეს აღუდგინეთ თუ მამა დახდება ეს ყველაფერი კისებულებები თუ როგორ იყო ასე ის ზღორის აღიარება ადამიანს რომელსაც უშუალო განახორციელდა გადაზიდვა სააკაშვილის ზღორის აღიარება რომ იგი იღებდა ინსტრუქციებს და ოპტიმალიზისგან კონკრეტული ხმოვანი შეტყობინებები ესე ის ყველაფერი იქნა წარდგენილი და მივაწვეთ უკრაინ მხარეს არავითარი რეაგირება არ მოუხდენია ეხა შემდეგ რომელიც დავყვეთ ომის დაწყების შემდეგ ერთადერთი სახელმწიფო ზონა დაიწვიეს ელჩი ეს იყო საქართველო მაშინ როცა მე აღარ ჩამოვდი ქვეყნის პირდაპირ რუსეთის მხარეს იჭერდნენ პოზიციას რუსეთის პოზიციას იჭერდნენ არავითარ რეაგირება არ გაუგებდნენ უფრო მეტი ზოგიერთ ქვეყნებიდან საიდანაც ხდებოდა რუსეთის ასე ვთქვათ შეტევები და თავდასხმები იმ ქვეყანაში დღემდე აუტ ელჩი უკრაინის და ბოლოს ვიტყოდი სამწუხაროა თქო ეს ერთად ეგვარი მადლიერებას აღარ ეს ჩვენ არავის მადლიერებას არ ვიტყვი ეტნიჩკა ეგვარი ეტნიჩკა და მეგობრობის დიპლომატიის თუ პოლიტიკის დარგვა როცა ჩვენი ელჩი რომელიც აი ბოლო წუთამდე მარია ალბათ ბოლო ელჩი რომელიც ბოლო წუთამდე დარჩა კიევში კიევ როცა იბომბებოდა ელი ფაქტი დავიდა ქალაქში ჩვენი ელჩი იდგა ვაშკაცურად იკავებდა პოზიციას აი ესეთი კაცი მათ გამოავზამეს ვითომ კონსულტაციისთვის დედაქალაქში თბილისში აი ამ ეხლა ეხლა ნერვიულობ ეხლა ნახეთ ეხლა ნახეთ თქვენს კითხვას რომ უპასუხო ესე იგი თუ ხელისუფლება არ კლავსო ნახეთ როგორ კითხვას უსმის რატომ ვერ ვარწმუნეთ ხელისუფლება რაც გააკეთა ისაა ჰავარი ორგანო ვინც დაადგინა ჩვენი ხელისუფლების ჩვენი სახელმწიფოს სიმართლე ეს არის სტრასბურგის სასამართლო ისმით და არა სააკაშვილის მიერ კორუმპირებული მოსკიდული ესა თუ ეს ევროპარლამენტარი თუ უკრაინის რადას წევრი თუ ნებისმიერ ეს ხო ვინც არ უნდა იყოს ეხლა რაც შეიძლება მათ ამდენ ასეთ ხელოვნურ დაინტერესებას ამ თემით მე შეგასწრებდი მუჯარიას მსგავსად გინდათ რომ ბომბები ცვიოდეს ომი რა შეიძლება აი ომი თავშია ომი არ თავში და თქმა უნდა ეს მე ხარ ახდება
სიმართლე გვაგეს რეალობა რო აგეს იმედი შემოიწია რა ომის დაწყების შემდეგ ყველა ის ორკესტრები კოორდინირებული შეთანხმებული მოქმედები რომელიც მათ განახორციელეს ჩვენ წინააღმდეგ ოპოზიციის ჩართულობით ოპოზიციასთან ერთად მათ ამის შემდეგ როცა ეს ყველაფერი წაშაი კარგარაფერი გამოვიდათ ღია თქვეს თქვეს ღიად რომ მათი ინტერესი იყო მეორე ფრონტის გახსნა საქართველოში სიტყვა მეორე ფრონტი მათგან მომდინარეობს მეგობრებო უკრაინის უშიშროების საბჭოს მდივანმა თქვა პრეს კონფერენციაზე რომ მათი ინტერესი იყო მეორე ფრონტის გახსნა საქართველოში და მოლდოვაში ეს მე ხო არ მოვიგონებ ეს მათ თქვეს მეორე შეგახსენებ მეორე ფაქტს რომ მათ დაინტერესება ზოგი პასუხი ზელენსკის მრჩეულები და უამრავლობის წარმომადგენლები რომელიც არიან ღიად ამბობდნენ რომ დღევანდელი ხელისუფლების ჩვენი მთავრობა არ არის ომის მთავრობა და რომ სააკაშვილი ციტირებ სააკაშვილი ყოფილი ხელისუფლებაში იგი აუცილებლად ომს დაიწყებდა ეს არის სიტყვები მეგობრებო უკრაინის ხელისუფლების მაღალი წარმომადგენლების მაღალი პირების ამაზე ხარ ყველა ნორმალური ადამიანი ვინც არის ობიექტურად ზოგადად განსხვავებულია ვისაც ჩვენი ქვეყანა უყვარს პატრიოტი ამ ქვეყნის და არა უცხო ქვეყნების მსახური არ არის და ვიღაც აგენტი არ არის ქვეყნის როგორ შეიძლება კითხვა გაუშვეს საერთოდ ამ ყველაფრის შემდეგ აი რა წერია უფრო მეტიც მთელი მსოფლიო გადართული არის იმაზე რომ ხო ამ ხელ მოლოდინი იყო უკრაინის კონცერტებთან დაკავშირებით ჩვენ გუშინ მოვისმინეთ გენერალ მილის შეფასებები რომელსაც თქვა რომ საკმაოდ რთულად მიმდინარეობს კონცერტები უკრაინაში 20% არის ოკუპირებული უკრაინის მთელი ტერიტორიის. ტრილიონ დოლარზე მეტი არის ზარარი, რომელიც უკრაინას მიადგა. 10,000-ობით ადამიანი არის დაღუპული. და 20 მილიონი უკრაინის მოქალაქე იმყოფება მიგრაციაში. ზოგმა თქვა ქვეყანა დატოვა, ამოდი შეიძლება 7 მილიონი იყოს, მეორე 10 მილიონმა ქვეყნის შიგნით გადაინაცვლა. პროვებით იზოლებით გადაადგილებული პირიანს. აი ამ ტრაგედიის შემდეგ ყოველდღიურ გამოწვევების ფონზე როცა დრო გაქვს, ვინც არ უნდა იყოს საქართველოს მეორე რაცენზე. ვინც არ იბატო, ნუ არახანე დემოტი იმის. როცა დრო გაქვს და ერთ-ერთი მუზეუმი სიმულიანზე აკეთებს კომენტარებს და მინდა რომ ამით რაღაცა ესე შექმნა. ძალიან დიდი კითხვის ნიშნები და კიდევ ამყარებს ჩვენს უკვე ჩამოყალიბებულ აზრს და ამ ჩვენს ასე ვთქვათ ფიქსებულებს რომელიც ჩვენ მანამდე ისედაც ჰქონდა. აი ეს არის თელი ფილოსოფია. მე არა მეტი. საიდან? საიდან? ჩალენგა. ფორმულა არის ბატონი გეზერაშვილი. ადამიანი რომელმაც ყველაზე დიდი ძარცვა ჩაიდინა 21 საუკუნეში. ერთ არ არის დადასტურებული დასაყარებელი. კაცმა მილიარდი დოლარი მოიპარა და ფორმულასაც და სხვა პოლიტიკურ პარტიებს აფინანსებს მოპარული ევროპელი პენსიონერების ფონდით. მე ხარ არამედ დისკომფორტი არ მაქვს ამას გაახსენებთ მაგრამ ვერ უნდა ფუნდეს მართებული არ არის ისე არა ეს არის აბსოლუტურად ამორალურობა და გამოუგნებელი სინამდვილე რომ ყოფილი თავდაცვის მინისტრი რომელსაც მანამდე უკვე გაძარცვა ჩვენი ჯარი ბიზნესი რეკეტის არის მიკროფონი აქვს ძალიან დატოვებული ყავდა მოიპარა ასეულობით მილიონი ჯერ აქ საქართველოში და შემდეგ ყველაზე დიდი ძარცვა ჩაატარა საუკუნის ძარცვა მილიარდი დოლარი მოიპარა ევროპაში მაგ პულით აფინანსებს ქვეს ტელევიზიას უკვე ხელფასებს ყველას და ოპოზიციას აი დღეს მაგალითად როგორც ვის ერთ დღეს ვარსდები იბარებს ოპოზიციონერებს პოლიტიკოსებს ადგილს ინსტრუქციებს თქვენს აქ როგორ ბედავ კითხვას მისვამ გეზერაშვილის ტელევიზია არა მე თქვენს აღსულ თქვენს საუბარს მე ვიცი თქვენ წარმოადგენთ კონკრეტულ პოლიტიკურ ძალას დიახაც მუზერებს წარმოადგენს ადამიანები რომელიც მეცნობა ახსენებს იმიტომ რომ მათ გარდა ჩვენი ქვეყნის დაზიანების არაფრის მოტანა არ შეუძლიათ
Gasagebes Kunaperi, ეს მათი მოტივაციაც გასაგებია. ისიც ვიცი რომ შარშან უკრაინა იყო ერთ-ერთი დაინტერესებული რომ ჩვენ არ ვიყავდეთ სტატუსი. Სამწუხაროდ ეს რეალობაა, ძალიან ბევრი მაშინ ევროპელმა ლიდერებმა დამიდასტურეს. ეს არის ძალიან სამწუხარო ფაქტი. Ჩვენ უკრაინასთან ძალიან ისტორიულად ჰქონდა და გვაქვს უკრაინ ხალხთან. Ძალიან დიდ პატივს ემ მე ძალიან დიდ პატივს ემ უკრაინ ხალხს და ძალიან მეყვარს ეს ხალხი. Მინდა რომ მათ უსურვო კიდევ ერთხელ მშვიდობა. Ის გაერთიანება. Მე ვფიქრობ მაინც მჯერა რომ აი ეს ხოლო ეს კონკრეტული ასე ვთქვათ ეს გამომინებები და ეს მათი ანგაჟირებულობა არ დროებით მოვლენა და ძალიან მალე დასრულდება. Queen, გევალებათ სწორი ინფორმაციის მიტანა საზოგადოებაში. Სწორი ინფორმაცია. Ეს არ არის სწორი ინფორმაცია. Ჩვენ არ ჩამოვშებით. Ჩვენ არ ჩამოვშებით, ესაც გუშინაც, ყველას. ყოველთვის ვიქნებით უკრაინის და მოლდოვის წინ. Ეხლა ეს ამას, ესე იგი რამბობთ. ყოველგვარ შეფასებით, მათ შორის რამდენიმე თვის გამოვლენილი ევროშიის ორგანიზმის დასკვნა. Სადაც წერია, რომ საქართველო შავიტაზე წერია. წინ არის უსვებს მოლდოვას უკრაინას და აღარ მაქვს საუბარი სხვა ქვეყნებზე. საერთოდ მე მომიწონდა თქვენ კიდევ ერთი პრობლემა. რეიტინგებში ხელი კრიტერიუმები, მარტივი და კრიტერიუმები ჩვენი საერთაშორისო ორგანიზაციების, ევროპელ ამერიკელების ორგანიზაციებით. ჩვენ არამხოლოდ მესმის ამ ქვეყნებს უსწრებთ, არამედ ევროკავშირის 14 ქვეყანას უსწრებთ, ნატოს ევრო 10 მეტ ქვეყანას უსწრებთ. ეს არის რეალური მეგობრები. Nu ჩვენი ანუ ჩვენი ქვეყნის წარმატება. და იმის დადასტურება რომ ჩვენ ერთგული ვართ ჩვენს მეტ გასაგებად დაპირებისად ლიდის მეტ გასაგებად სიტყვისა სიტყვას ვიცავთ სიტყვისგან და ჩვენი გასაგება შეთავაზება რა იყო შეგასაგები პროცესს შეთავაზება იყო შემდეგი რომ ჩვენ არ ვიქნებოდი და არ ვიქნებ წინამდები რომ საგრძნობ ჯარმა ჩამოიყვანოს ნებისმიერი ექიმი ნებისმიერი კლინიკიდან ადგილზე სამკურნალოდ ხაზგასმით მინდა თქვა. ადგილზე სამკურნალო. ჩვენ რას ვიხილეთ ახლა? ეს არც ადგილზე მკურნალობა იყო, არც ამის ცდილობა იყო, ცა გაუგებარი მოქმედება ჩაატარეს პოვნელმა ექიმებმა.
მანამდე ძალიან მეუბნებს ინფორმაცია გავცეთ ეს რო კომპეტენციალურ იყო შენ თავად გავცეთ ინფორმაცია და სამარცხვინო პარტი მოხდა მალულად ჩუმად გამოიტანეს ნიმუშები რომელიც მათ აიგეს მარსაკაშვილი ეს რა თქმა უნდა ძალიან ბევრ კითხვებს აჩენს იმიტომ რომ თავად მოახდინეს მათ დისკრედიტაცია ამ პროცესის მთლიანად ფორმულა დაწია რა თქმა უნდა ყოველგვარი სანდოობა დაიკარგა პროცესის მიმართ ამიტომ ჩვენ გადავხედავთ ჩვენ გადავხედავთ ჩვენ გადავხედავთ ჩვენს მიდგომას მიუხედავთ იმისა რომ ჩვენ თქვით რომ ოჯახის ასე ვთქვათ მხოლოდ ოჯახის შარტლობის მომხდარებით მიდი ჩამოყვანა ა პოლონელების შარტლობას აფიქსირდა ამის მიუხედავად ჩვენ თავარი დავწუჭეთ ასე მე ამის გავაკეთე კომენტარი რომ პოლონეთში ახლა არის პოლიტიკური კამპანია და როგორც ჩანს საგაშვილის ყოფილი მეგობრები აქტიურად არიან ჩართული